საქართველოსი არჩევნებს ლუკაშენკოს მიერ გამოგზავნილი დამკვირვებლებიც დაესწრებიან. ცენტრალური საარჩევნო და სარეფერენდუმო კომისიის შემადგენლობა 2 ოქტომბერს დააკვირდება, შემდეგ კი დასკვნას დადებს. საქართველოს ცესკო კანონმდებლობას იშველიებს და ამბობს, რომ ყველაფერი წესრიგშია. სწორედ ბელარუსის საარჩევნო და სარეფერენდუმო კომისიამ დაუწერა ლუკაშენკოს ის შედეგი, რამაც ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი შექმნა. Referendumat zadebul oriyatas otsda ertitlis. Tvitmartvelobis archevneps sva saertashoriso damkvirveblebtan ertad Belarusis tsentraluri saarchevno da sareferendumo komisiats daakvirdeba. Sakartveloshi chatarebuli archevnebis kharisxi da shedegebis sandoba im organizatsiam unda sheapasos romeltats sakutari kveqnis mosakhleobis udidesi natsili arendoba. Belarusis saprezidento archevnebis shedegebs arts romelime dasavluri kveqana da avtoritetuli organizatsia aghiarets. Ceskom sadamkvirveblo misia gushin daaregistrira. Municipalitetis წარმომადგენლობითი ორგანოს საკრებულოსა და თვითმმართველი ქალაქის თვითმმართველი თემის მერის 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნებისთვის საერთაშორისო დამკვირვებელ ორგანიზაციად ბელარუსის რესპუბლიკის ცენტრალური საარჩევნო და სარეფერენდუმო კომისიის რეგისტრაციის თაობაზე. Organizasyonun წარმომადგენლებმა დამკვირვებლად რეგისტრაცია 24 აგვისტოს მოითხოვეს. Კანონმდებლობის თანახმად თუ ორგანიზაციას მოთხოვნა სრულყოფილად და ხარვეზების გარეშე აქვს დაფიქსირებული, ცესკოს უარის თქმის უფლება არ აქვს. Თუმცა იმ ადამიანებისთვის, ვინც წლებია საარჩევნო თემაზე მუშაობს, გაუგებარია რატომ განიხილეს სამართლებრივ წრესი მსგავსი არასანდო ორგანიზაციის საკითხი. Ამბობენ, რომ გარდა ადგილობრივ დონეზე შელახული რეპუტაციისა, მისიაზე ბელარუსი დამკვირვებლებისთვის უარის თქმის სათქმელად ეუთოს კრიტიკული უმწვავესი დასკვნა საკმარისი იყო. Სადაც გარკვევით წერია, რომ ორგანიზაცია არასანდოა, მის მიერ ჩატარებული არჩევნები კი არადემოკრატიული. Მინიმუმ ეს უნდა უქმნიდეს უხერხულობას ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და როდესაც მთელი მსოფლიო ამბობს, რომ ბელორუსიაში ჩატარებულ არჩევნებს არ აღიარებენ, არ ცნობენ, ის არ იყო დემოკრატიული, გაყალბდა იმ მასშტაბით, რომ მან შედეგებზე მოახდინა პრაქტიკულად გავლენა და შენ ამ დროს შენთვის ეს არგუმენტები არ არის საკმარისი. გონია ყველაფერი გასაგებია აქ. განწირული ქართული ოცნება თავის დივიდენტებს იწერს და მისთვის სანდო, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად რუსეთუმე ორგანიზაციებს არ რეგისტრებს დამკვირვებლად, რომ აი აგერ სამართლიანად ჩავატარდა არჩევნები და რაც წინა წელს ცესკომ და ჟვანიეს უწყებამ დაწერეს გაღალბებული ხმებით, ანალოგიურად წელსაც დაწერს იგივენაირად. Organizasyon Tbilisi arşivlerinde 2018 yılında çakıldı bu da. Çoğu suplebis oponente bir pikro benrom. Martol Gunçi 2 Ekim'de arşivlerinde kargi molodine bir araktı. Sonra da mito arşivlerinde bir şemde kartul yutsunu bir tüy sahipte soruşturdan kurabla bir stade bir tiyangarı şebi de şepazeba sahsi sot çaldım nişne lovanı. Belarusi dam kurabla bir ki yutsunu bas sonra da arşivlerinde bir şede gibi bir legitimasi aşı da ekmale biyen. Kartul yutsunu bak elagonus kmarosi misat fiyom ikne sahipte soruşturda daskun ebşir omeliz dahit sahre barçanı bir şemde gro rahat mad mistüy სიკეთო ჩანაწერები მოხდეს და სწორედ ამ შესახურება ის რომ ეხა ბელარუსის ცესკო არის დაპატიჟებული არჩევნებზე დამკვირვებლების მისიად ასევე წარმატებით შეუძლიათ ვანუატუდან მოიწვიონ ესე იგი წარმომადგენლები ავშენებულ ვართ ნამდვილად მეგობრებო იმიტომ რომ ბელარუსის ცესკო ხილებული არნახულ გაყალბებებში და ზუსტად მათ მიერ ჩატარებული არჩევნების მერე ყველანაირი არსებული სანქცია დაედო ლუკაშენკო და დაწყებული ყველა მის მაღალჩინოსანს და მათ შორის ცესკოს ხელმძღვანელობა დამკვირვებლად იმ ორგანიზაციის რეგისტრაციაში, რომელიც წლებია ლუკაშენკოს რეჟიმის შენარჩუნებაში ეხმარება, განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავენ ცესკოში. Ამბობენ, რომ კომისია კანონის ფარგლებში მოქმედებს. ეწინააღმდეგებოდა თუ არა ქვეყნის ინტერესებს თქვენი აზრით? Თავი არის კანონმდებლობაში არსებული საფუძვლები, მოცემული განცხადება აკმაყოფილებდა კანონმდებლობაში მითითებულ საფუძვლებს, აქედან გამომდინარე სხვა გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობაა ცესკოს არ გააჩნდა. Belarusis saprezidento archevnebi 2020 წლის 9 აგვისტოს ჩატარდა. ევროპის უკანასკნელ დიქტატორს, რომელიც ქვეყანას 1994 წლიდან მართავს, ბელარუსის ცენტრალური საარჩევნო და სარეფერენდუმო კომისიამ მოგება 81.1%-ით გაუფორმა. არჩევნების შემდგომი საპროტესტო გამოსვლები რეჟიმმა დარბევით და საკუთარ მოქალაქეებზე ძალადობით ჩახშო. ოპოზიციის ნაწილი დაპატიმრებულია. ლუკაშენკოს მთავარი ოპონენტი კი ემიგრაციაში იმყოფება.